Tavit aghmashenebis sakhelobis eronuli tavdatsvis Junkerebma 1921 metrze simboluri garbeni ganakhortsieles, romelits 1921 წელს დაღუპული იუნკერებს მიუძღვნეს. იუნკერები კოჯორში იმ ადგილას იმყოფებოდნენ, სადაც 1921 წლის თებერვალში საბჭოთა ოკუპაციის წინააღმდეგ საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობდა. Ახალგაზრდებმა კოჯორში შემორჩენილი სანგრები დაათვალიერეს და 1921 წლის საბრძოლო მოქმედებების შესახებ ეროვნული თავდაცვის აკადემიის სამხედრო ისტორიკოსის გიორგი ბერიძის ლექცია მოისმინეს. 1921 წლის თებერვლის ბრძოლები აი ორმაგ ემოციას იწვევს ჩვენში. ეს არის სევდის და სიამაყის, სევდის, რომ ჩვენ დაუკარგეთ სახელმწიფოებრიობა 69 წლით და სიამაყის, რომ მიუხედავად დიდი ომის დამარცხებისა ჩვენ ბრძოლა არ წაგვიგია. ჩვენ დღეს ვისაუბრეთ 102 წლის წინანდელ გამართულ ბრძოლებზე. ეროვნული თავდაცვის აკადემიის იუნკერებმა კოჯორ ტაბახმელას ბრძოლებში დაღუპული იუნკერთა მემორიალთან საქართველოს თავისუფლებისთვის ბრძოლაში დაღუპული გმირების ხსოვნას პატივი კიდევ ერთხელ მიაგეს. Გავირგვინეთ 1921 მეტრი, რაც იყო ზუსტად სიმბოლურად იმ დღის საპატივცემულოდ სწორედ ეს იუნკერები, რომლებმაც წინააღმდეგობა გაუწიეს მტერს. ეს გვაძლევს ჩვენ მეტ მოტივაციას, რომ გავაგრძელოთ ჩვენი საქმე უფრო მეტი მოტივაციით და უფრო მეტი მონდომებით. იუნკერები 1921 წლის თებერვალში საბჭოთა რუსეთის წითელი არმიის წინააღმდეგ კოჯორთან და ტაბახმელასთან იბრძოდნენ. ღონისძიება ოკუპაციის კვირეულის ფარგლებში გაიმართა. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ირაკლი ქარსელაძემ იმერეთის მხარის გუბერნატორთან ზვიად შალამბერიძესთან ერთად დაათვალიერა სამტრედია გრიგოლეთის საავტომობილო გზის პირველ მონაკვეთზე, მდინარე რიონზე მშენებარე ხიდის დაზიანებული მონაკვეთის ადგილი. მინისტრის თქმით, შემთხვევის მიზეზების დადგენის მიზნით შესაბამის სპეციალისტებს უკვე დაწყებული აქვთ შესწავლა. სამტრედია გრიგოლეთის პირველ ოძე, რომელზეც მიმდინარეობს მშენებლობა, მშენებარე ხიდის მერვე ბურჯი დაზიანდა, რომელმაც გამოიწვია ამ ბურჯზე დაყნობილი ორი მალის ნაშენიც ჩაწოლა. საბედნიეროდ არავინ დაშავებულა, რაც ყველაზე მთავარია. დაწყებულია უკვე შესწავლა მიზეზების, ჩართულია აბსოლუტურად ყველა შესაბამისი სამსახური, ექსპერტი, ინჟინრები, რათა დადგინდეს ამის გამომწვევი მიზეზები. ბუნებრივია, შესწავლის შედეგად მიზეზებიდან გამომდინარე უკვე მოხდება შესაბამისი ღონისძიებების განხორციელება. საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, შემთხვევის ადგილზე დილიდან იმყოფებოდა საავტომობილო გზების დეპარტამენტის ყველა ტექნიკური სამსახურის წარმომადგენელი. მდინარე რიონის წყლის დონის დაწევისთანავე დაიწყება დაზიანებული და ჩამოწოლილი მონაკვეთის სპეციალური შესწავლა. აღსანიშნავია, რომ სამტრედია გრიგოლეთის პირველი 11 კილომეტრ ნახევრიანი მონაკვეთის მშენებლობა დასკვნით ეტაპზეა. გზის ეს მონაკვეთი გაივლის ქალაქ სამტრედიას და სამტრედიის და აბაშის მუნიციპალიტეტის 4 სოფელს. კონკრეტულად ტოლებს, გორმაღალას, 1 მაის, გაუწყინარს. სამუშაოები სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. არჩილ ტატუნაშვილის გარდაცვალებიდან 5 წელი გავიდა. საქართველოს თავდაცვის ძალების წარმომადგენლები მუხად გვერდის ძმათა სასაფლაოზე იმყოფებოდნენ. სამხედრო მოსამსახურეებმა არჩილ ტატუნაშვილის ხსოვნას პატივი კიდევ ერთხელ მიაგეს. მისი გმირობის ისტორია გაიხსენეს და დაღუპული ოჯახის წევრებს გაესაუბრნენ. 5 წელი გავიდა იმ შემდეგ, რაც არჩილ ტატუნაშვილი მიაბარეთ მიწას. ჩვენი გამორჩეული გმირი, ჩვენი თანამებრძოლი და დღეს მაგისტრის ვართ. მოსული აქ, რომ პატივი მივაგოთ მის ხსოვნას. ჩვენ პატარაერი ვართ, მცირერიცხოვანი. ჩვენი მტრები კი მუდამ ჩვენზე მეტნი იყვნენ, ჩვენზე ბევრნი და ჩვენზე ძლიერები. და ერთადერთი, რითიც ჩვენი ერი გადარჩა და მოვიდა დღევანდელ დღემდე, არის არჩილ ტატუნაშვილის ნაირი გმირების სიმრავლე ჩვენს ისტორიაში. მის მაგალითზე მომავალი თაობები უნდა გავზარდოთ. ჩვენ კი მუდამ გვეხსონება და პატივს მივაგებთ მის ხსოვნას. 2018 წლის 22 თებერვალს არჩილ ტატუნაშვილის საოკუპაციო რეჟიმმა ახალ გორში უკანონოდ დააკავა. 23 თებერვალს კი ცნობილი გახდა, რომ ის მოკლეს. ცხედარი ქართული მხარის მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე მოგვიანებით გადმოასვენეს და მუხად გვერდის ძმათა სასაფლაოზე სამხედრო პატივით დაკრძალეს. უმცროსი სერჟანტი არჩილ ტატუნაშვილი საქართველოს თავდაცვის ძალებში 2007-2011 წლებში მსახურობდა. წიგნი განსწავლულობის, მეცნიერების და სიბრძნის თვალსაჩინო სიმბოლოა.
წიგნის კითხვა ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ადამიანისთვის. გარდა იმისა, რომ არის წარმატების და პროგრესის წყარო, ასევე საუკეთესო საშუალებაა მოვწყდეთ ყოველდღიურობას. დავივიწყოთ და ცხოვრება უფრო საინტერესო და მრავალფეროვანი გავხადოთ. Რამდენად წიგნიერი საზოგადოება გყავს და აქვთ თუ არა მათ დრო წიგნისთვის? ამის გარკვევას ქუჩაში შევეცადეთ კითხვით. Რა წაიკითხეთ ბოლოს და რა შთაბეჭდილება მოახდინა თქვენზე? ჯეინი არი. როგორი შთაბეჭდილება დადო? ეს წიგნი ყოველთვის განსაკუთრებული შთაბეჭდილება სწორებს ჩემს. სამოსელი პირველი. როგორი წიგნია? უშვებდით თუ არა ახალგაზრდა? კი, ამდენ წიგნი უნდა წაიკითხო აუცილებლად შილოს უყველა. უციგნურად არ შეიძლება ენასაც ვერ მოატრიალებს ბავში. ჯეკ ლონდონის მარტინ იდენი. ძალიან მომეწონა. და კიდევ შტაბეჭდილების ქვეშ ვარ. შირად კითხულობ? კი, საკმაოდ. არას ურჩევდით მაგალითად კითხავ რომელს იქნება? ამ წიგნსაც ურჩევდი, ძალიან მომეწონა მე მაგალითად და საკმაოდ საინტერესოა და მგონი ყველას დააინტერესებს. ასასრულო ხომ დაგიწრუა იმედი ცოტა? კი, ცოტა. საკმაოდ მოულოდნელი იყო ჩემთვის. დათო ტურაშვილს კითხულობდი ამ ბოლოს და ძალიან კარგი შტაბეჭდილება მომწონს ეს მწერალი. და საერთოდ ამ პანდემიის პერიოდში ყველას ბევრი დრო ჰქონდა გვეკითხა ლიტერატურა და ყველაზე მეტად რაც მომენატრა პანდემიის პერიოდში ბიბლიოთეკა და რაისადეი და ისე კითხვი ძალიან ბევრს კითხულობდა. ეხლა ვერც გეტყვით ზუსტად რამდენი და როდის წავიკითხე. ბოლოს რა წაიკითხეთ და რა შტაბი? ვაი მე არა. კითხათ მართალი არ მაქვს დრო სამაკითხებლად. სტამპერსტავი ალბათ უფრო ისტორიული დავით აღმაშენებელზე უხარკაშოხლები ალბათ ეგ იყო ჩემთვის სტამპერსტავი, რასაც ქვია, აი ისტორია. და აი შიგდი მოვლენები, ისტორიული მოვლენები აი მომთან დაკავშირებით და რა ვიცი სუადი ცოცხლა დამწარი ქალი ისლამი ჩრდილში. როგორ შთაბეჭდილება მოახდინა? კარგი შთაბეჭდილება მოახდინა. როგითხრათ სიმართლე, ამ ბოლოს кайხანი არ წამიკითხე, მაგრამ რომელიც წევიკითხე ძალიან ძვირფას იყო ეს იყო ჩვენი ცხოვრების ასაზე, ასახვაზე და საერთოდ ქართველი ხალხი ყველა წიგნს ყურდა და ასე იყო ძველებიდან მოყოლებული და მე ყველას მოუწოდებ, რომ ყველამ უნდა წაიკითხოს ეს. შემთხვევით ჩვენს ობიექტივში ისტორიკოსი გია აბულაძე მოხდა, რომელმაც დიდოსტატის მარჯვენა გამოარჩია მისთვის მნიშვნელოვან წიგნებს შორის. აღნიშნა, რომ დღევანდელ პირობებში იმ ძველის ხშირად გახსენება და ჩაღრმავება სასიცოცხლოდ აუცილებელია ერისთვის. მართალი კითხრათ, წაკითხვა გავაკეთე, ასე თქვა, თუ შეიძლება ესე გავ დიდოსტატის მარჯვენას მაინც, იმიტომ რომ პროფესიით ისტორიკოსი ვარ და მოვლენებთან დაკავშირებით, საქართველოსთან დაკავშირებით, დღევანდელ პირობებიდან დაკავშირებით. მაინც იქ იმ ისტორიაში, იმ სიძველეებში არის ის ბზრული რაღაცები, რომელიც ჩვენ ძალიან გჭირდება, ყოველთვის ქართველობას ჭირდება, გადარჩენას ჭირდება, რომ ერი აქამდე მოყვანილი არ წაიშალოს. ამიტომ არის ეს და იქ ყველაზე ესეთი ღირსშესანიშნავი მომენტი ესევე აი გიორგი პირველის და ამბობი დანატო რანი ვარ ქართველები დღეს რო გჭირდება ჩვენ ერთმანეთის გატანა, ერთმანეთის პატივისცემა, გინდ შეურიგებელი აზრის, გინდ საპირწონე იყოს, გინდ სხვადასხვა ერთიანი ვარ ჩვენ, პატარა ერი ვარ და გვინდა ის რომ ყველამ გავიგოთ ერთიანობა შევინარჩუნოთ და ბევრი რაღაც ესეთები, ასე ვთქვათ, ის განახლებული უკეთესად ღერადია და უკეთესად კიდევ ესე თქვა უფრო კრიტიკულად მიდიხარ, აანალიზებ ასაკთან მიხედვით, რაც არ უნდა წაიკითხო. რისთვის არის წიგნის კითხვა სასარგებლო? იგი ავითარებს აზროვნებას, ანტისტრესულია, ამდიდრებს სასაუბრო ლექსიკას, გიცავთ ალცჰაიმერის დაავადებისგან, გმატებთ თავდაჯერებულობას, გხდით უფრო შემოქმედებით, აუმჯობესებს ძილს და აუმჯობესებს კონცენტრაციას. და ბოლოს უნდა გავიმეოროთ ციცერონის სიტყვები. წიგნებთან ურთიერთობა სიყმაწვილეს კვებავს, სიბერეს ამხიარულებს, ბედნიერებას ამშვენებს, უბედურებაში თავშესაფარს და თამშვიდებას იძლევა.